Israelში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები აღარ ჩატარდება. Მართლმა პარტიამ ლიკუდმა და ოპოზიციურმა პარტია კადიმამ ნაციონალური ერთობის მთავრობის ფორმირების შესახებ შეთანხმებას მიაღწიეს. Მხარეებს შორის შეთანხმება პარლამენტის ყდომის დაწყებამდე რამდენიმე საათით ადრე შედგა. Knessetში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების 4 წესში ჩატარებაზე უნდა ეყარათ კენჭი. Ისრაელის პრემიერ-მინისტრი ვადამდელი არჩევნების ჩატარების ინიციატივის წონ პარტიებს შორის არსებული უთანხმოების გამო გამოდიოდა.